Presspots, ökonomische Sadam, Kradigan mit Arabis Ministris, Muadgila, Iraklina, der Reschulis, Umrupta. Mein Potis, Tavisupale, Industrieulis, Unis, General Urdirektor, Tanda, Helisuplebis, Armomadgelaptanertat, Sonashi, Achodamuk mit der Bulis, als Armoebidat, Valiris. Damals Samushau, Prozess, Adkose, Geizne. Sattest Oregim, Shimomushawet, Hilis, Kadamamushaubel, Sad Armoshi, Schodas Hosacheobis, Hilis, Dacharis, Hebagam, Schroba, Mohalada, Dapasoi, Bachteba. Უცხოური პირდაპირი ინვესტიციები წარმოადგენს ქართული ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს და რა თქმა უნდა საქართველოს მთავრობა ახორციელებს ძალიან თანმიმდევრულ და ამავე დროს მრავალ მხრივ პოლიტიკას იმისათვის რომ საქართველოს შეინარჩუნოს და გაიძლიეროს ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი საინვესტიციო ქვეყნის სტატუსი რეგიონში და ერთ-ერთი მიმართულება სწორედ არის თავისუფალი ინდუსტრიული ზონები დღეს ჩვენ საშუალება მოგვეცა ფოთის თავისუფალი ინდუსტრიული ზონაში მოგვენახულებინა რამოდენიმე ახალი მიმართულება, ახალი საწარმოში. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, თქვენ იცით, რომ მაგალითად სააგენტო აწარმოებს საქართველოს მიმართულებაში არის ინვესტიციების, უცხოური ინვესტიციების მოზიდვის კომპონენტი. აქ ჩვენ პირდაპირ მუშაობთ პოტენციური სტრატეგიული დარგების წარმომადგენლებთან იმისათვის, რომ მოვიზიდოთ ქვეყანაში, ასევე საქართველოს თავობა პერმანენტულად განაგრძობს სიახლეების დანერგვას საინვესტიციო თვალსაზრისით. აღნიშნული ზონის განვითარებას დიდი მნიშვნელობა აქ ჩვენი ქალაქის ცხოვრებისათვის. შენდება ორი ქარხანა, როგორც თითხილის გადამამუშავებელი ქარხანა და მეორე ჩიპების დამამზადებელი ქარხანა, სადაც საერთო ჯამში დასაქმებულია დაახლოებით 350 ადამიანი. მოხარული ვართ, რომ თავისუფალი ინდუსტრიული ზონა სწრაფი ტემპებით ვითარდება და ვიმედოვნებთ, რომ ახლო მომავალში ის ღირსეულ როლს შეასრულებს ჩვენი ქალაქის განვითარებაში. ხოლო შეპესე ჯორჯიან ტექნოლოგიაში უახლოს მომავალში ელექტრონული მიკროსკოპი სქემების, ინტეგრირებული სისტემების და სხვა ელექტრონული პროდუქტების წარმოება დაიწყება.